თომართან დაკავშირებულ ადამიანებს პრობლემები შეერთნა ჩინეთთან. საქმეთა სამინისტრომ იმ პირებს, რომლებსაც თომართმა ფული ჩაურიცხა, ანგარიშები დაუყადაღა. დაზარალებულებმა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართეს და ყადაღის მოხსნა მოსთხოვეს. დაყადაღებულია როგორც თომარჯის მიერ ჩარიცხული თანხები, ასევე მათი პირადი დანაზოგები და პენსიები. დაზარალებულების თქმით, შინაგან საქმეთა სამინისტრო მათ ფულის გათეთრებაში და ტერორისტულ დაჯგუფებებთან კავშირში ადანაშაულებს, რაც მათი თქმით აბსურდია. დამიბარეს შინაგან საქმეთა სამინისტროს განყოფილებაში დაკითხვაზე სისხლის სამართლის საქმეში მოწმის სახით იმასთან დაკავშირებით, რომ საერთაშორისო ტერორისტებს თურმე ფულის გათეთრებისათვის დასჭირდათ ჩვენთვის დახმარების გაწევა. ყველა ეს ადამიანი დღეს მოვიდა ჩვენთან და გთხოვა, რომ ოფიციალურად უნდოდათ გაეკეთებინათ განცხადება ამასთან დაკავშირებით, რომ აეხსნას ყადაღა მათ ანგარიშებს და მათი კუთვნილი თანხა, რომელიც კეთილმა ადამიანებმა თავიანთი კეთილი ნებით ჩაურიცხეს ამ ხალხს, რა უფლებით დაუყადაღეს და არაძლევეს.